საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში თორნიკე ზურაბაშვილი ჭიათურაში იმყოფებოდა. Ის ერთი წლის ვადით კონკურსის წესით შეარჩიეს და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში ახალგაზრდებს გაეროს ახალგაზრდობის წარმომადგენლის პროგრამას აცნობს. შეხვედრა ჭიათურის კულტურის სახლში შედგა. ეს პროგრამა 2000 წელია, რაც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ ხორციელდება და გულისხმობს იმას, რომ წევრი ქვეყნები გაერთიანებული ერების ორგანიზაციის აგზავნიან ოფიციალურ დელეგაციაში ახალგაზრდობის წარმომადგენლებს. Საქართველო გასულ წელს შეუერთდა ამას და ყავდა და პირველი წარმომადგენელი, მე გახავართ მეორე წარმომადგენელი ქართველი ახალგაზრდობის. ჩემი მანდატი გულისხმობს იმას, რომ მე ვხვდები ახალგაზრდებს მთელი საქართველოს მასშტაბით, ისე როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში და შემდეგ ამ ყველაფერს მე წარმოადგენ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურ ასამბლეაზე. Თორნიკე ზურაბაშვილის ჭიათურაში ჩამოსვლა მეხუთე საჯარო სკოლის მოსწავლის მარიამ ბიწაძის ინიციატივით მოხდა. Მე ხამ ზაფხულზე ვიყავი ბაზალეთზე ბანაკში, სადაც შეხვედრა ჩაატარა ბატონმა თორნიკე ზურაბაშვილმა საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელმა გაეროში. Და დაახლოებით ასეთი ტიპის შეხვედრა ჰქონდა, ან უნდა გამოერკვეთ ახალგაზრდების პრობლემები 15-დან 25 წლის ჩათვლით და ამ შეხვედრაზედაც აი იყო ჩამოთვლილი პრობლემები და აი სურვილი გამისცა რომ ჩამოსულიყო, რადგან აი ჩვენს ჭიათურაში ასეთი უამრავი პრობლემა არსებობს. ერთ-ერთი ყველაზე პრობლემატური საკითხია ამ შემთხვევაში ეკოლოგია. მარიამ ბიწაძეს გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის ელჩისა და ჭიათურელი ახალგაზრდების შეხვედრის ორგანიზებაში ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდობასთან მუშაობის განყოფილების თანამშრომლები დაეხმარნენ. Როგორც ქალაქის ახალგაზრდული განყოფილების ხელმძღვანელი, ვარდებულა ჩავთვალე თავი, რომ დახმარებოდი ჩვენს თანაქალაქელ მოსწავლეს და შეძლების საგვარად დავეხმარე შეხვედრის ორგანიზებაში. შეხვედრის ორგანიზების დროს მე დაურეკე ჭიათურის რესურსების დირექტორ ბატონ მუგზარს და ვთხოვე დირექტორები გაეხადა ინფორმირებულები ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. თორნიკე ზურაბაშვილის ჭიათურაში სტუმრობის მთავარი მიზანია ახალგაზრდების პრობლემების, ინტერესებისა და მათი მოსაზრებების გაცნობა. შეხვედრაზე დაისვა მრავალი კითხვა და რეგიონში არსებული პრობლემები დასახელდა. წყლის პრობლემა, ახლა რო გაწვიმდება, გაწვიმის ყველას გვეშინია ჭიათურაში, ეს ვიცით. ეს რა წყალი აიღურება, მოდი საფაშნელი, ალახტაპირად და შემდეგ წდება იმის გამო, რომ გაკონტროლონ და გაასუფთავონ წყლის აღზები. Da, რამდენიმე დღე უწყობთ, მაგრამ დაახლოებით ეს პრობლემა არის. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ საუბრობდით პრობლემებზე, რომლებიც გვაწუხებს და აქტუალურია ჭიათურის ახალგაზრდათა შორის. განსაკუთრებული იყო ეკოლოგიური პრობლემები, ასევე კულტურული აქტივობებთან დაკავშირებული პრობლემები და ინფორმაციის მიუწვდომლობა. მე იმედი მაქვს, რომ აუცილებლად მოხდება რაიმე ღონისძიება, რათა ეს პრობლემები შეძლებისდაგვარად აღმოიფხვრას და უქმა დარჩავილეს დღევანდელი შეხვედრა. გამოიკვეთა განათლებისა და ჯანდაცვის პრობლემებიც. კარგი, ესეთი შეხვედრები შეატარდება ახალგაზრდებთან, ახალგაზრდობის ტკივილებს გაიზიარებენ, მათ ფიქრებს, მოსაზრებებს, ზოგადად მათ გარშემო რაც არის. კარგი განათლება ასოცირდება თავისთავად კარგ მასწავლებლებთან, ანუ დაიყოს სკოლებში ისეთი მასწავლებლები, რომ ბავშვს სკოლის მასწავლებელს სკოლაში შესვლა ანუ მოვალეობის მოხდეს მისი არ უნდა შედიოდეს. მართლაც ბავშვის ან მოსწავლისა და მასწავლებლის ურთიერთობა უნდა იყოს იდეალური რა. როგორმე არ არსებობს ესეთი ადამიანი, რომ რაღაც საერთო ვერ გამონახო, მეთმეტეს მასწავლებელი ესეთი რამა, ხო, ყველანაირად უნდა ეძებოს ის წერტილი ადამიანში და ბავშვთან მეთმეტეს საერთოდან გამონახო. გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის ელჩი თორნიკე ზურაბაშვილი ჭიათურელ ახალგაზრდებთან შეხვედრას დადებითად აფასებს. აქ ვნახე ადამიანები, რომელთაც აწუხებს საკუთარი ქალაქი. რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია ჩემის აზრით, იმიტომ რომ ჭიათურას ეზრდება ადამიანები, რომელთაც შეუძლიათ მიაქციონ ყურადღება საკუთარ გარემოს. მთელი ქვეყნის მასშტაბით დაახლოებით ერთი და იგივე პრობლემებია და ხასუსს ამენაკ განათლების ხარისხის ნაკლებობა, საქარის დასაქმების ადგილების ნაკლებობა და მიგრაცია განსაკუთრებით ჭიათურისთვის და სხვა შედარებით და უფრო მაღალმთიანი რაიონებისთვის დამახასიათებელია მსგავსი პრობლემა. შეხვედრა 2 საათი გაგრძელდა. თორნიკე ზურაბაშვილი ჭიათურის შემდეგ ზუგდიდს ეწვევა. ეროვნული ტურნეს დასრულების შემდეგ 7 ოქტომბერს ნიუ-იორკში გაემგზავრება, სადაც გენერალური ასამბლეის მესამე კომიტეტის სხდომაზე საქართველოს ახალგაზრდობის წინაშე მდგარი პრობლემების თაობაზე ისაუბრებს. Thank you.